BMG. Sakatol strategiul კვლევებისა და განვითარების ცენტრის ორგანიზებით წელს პირველად გაიმართა საქართველოს პასუხისმგებელი ბიზნესის კონკურსი მელიორა 2018. ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილ კონკურსში მონაწილეობა 41-მა კომპანიამ მიიღო. მათ მიერ კონკურსში წარდგენილი კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით განხორციელებული პროექტები წამყვანმა უცხოელმა და ქართველმა ექსპერტებმა შეაფასეს და მათ შორის ყველაზე პასუხისმგებელი და სამაგალითო პროექტები გამოავლინეს. გამარჯვებულის ვინაობა სალომე მეცხვარიშვილის სიუჟეტი. Автомобили გამონაბოლქვის ტოქსიკურობაზე სრულიად უფასოდ. Ერთად გავწმინდოთ სასუნთქი გზები. Კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა ეს არის კონცეფცია, როდესაც კომპანიები ნებაყოფლობით ზრუნავენ იმ საზოგადოებასა და გარემოზე, რომლის ნაწილიც თავად არიან. მიზეზი მარტივია, ძლიერი მომხმარებელი კომპანიის წარმატების გარანტიაც არის. პასუხისმგებლიანი კომპანიების გამოვლენაზე წელს პირველად კონკურსმა მელიორა მიზრუნა, რომელიც ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივის ფარგლებში ჩატარდა. დაჯილდოების ცერემონიალზე კონკურსმა ყველაზე პასუხისმგებელი ანი ბიზნესის წარმომადგენლების შეკრება. სიტყვა მელიორა ნიშნავს საუკეთესოს. ჩვენ ძალიან დიდი მეგდი გვაქვს, რომ ეს კონკურსი გახდება გარკვეული ესეთი ეფექტური პლატფორმა სოციალური პასუხისმგებლობის საუკეთესო ინიციატივების წასახალისებად წარმოსაჩენად. კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა ძალიან მნიშვნელოვანია როგორც საზოგადოებისთვის, ასევე თავად ბიზნესისთვის. ეს ნიშნავს ეთიკური სტანდარტების დამკვიდრებას ბიზნესის კეთების დროს. კომპანიისთვის ბენეფიტი არის ის, რომ მას თავისი საქმიანობის გაზიარება შეუძლია საზოგადოებისთვის. მიხარია, რომ CSR კიდევ უფრო აქტუალური ხდება და თავს იმკვიდრებს საქართველოშიც. საქართველოს პასუხისმგებელი ბიზნესის მელიორა 2018-ის კონკურსში მონაწილეობა 41-მა კომპანიამ მიიღო. საუკეთესო ტიტულის მისაღებად სულ 76 პროექტი იბრძოდა. საუკეთესო პროექტები ქართველი და უცხოელი ექსპერტებისგან შემდგარმა ჟიურიმ გამოავლინა. So the criteria for the awards is based on არსებობდა რამდენიმე კრიტერიუმი, რის მიხედვითაც გავაკეთეთ არჩევანი. გამოვედით იქიდან, თუ რა იყო პრობლემა, რომლის გამოც კომპანიამ გადაწყვიტა კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებით ნაბიჯების გადადგმა. როგორ განახორციელა ეს პროცესი, რამდენად გრძელვადაზე იყო შედეგი გათვლილი. თუმცა მთავარი ამ ყველაფერში მაინც იყო, თუ რა გავლენა ჰქონდა პროექტ საზოგადოებაზე, გარემოზე, თავად კომპანიაში დასაქმებულ ადამიანებზე, რამდენად შეცვალა ადამიანების ცხოვრება გარემო და ასე შემდეგ. On a daily basis. წონე ინიციატივა საზოგადოების მხარდაჭერა ნარჩენების მართვა პასუხისმგებელი დამსაქმებელი შემოქმედებითი CSR ამ და სხვა ნომინაციებში კონკურსმა ყველაზე პასუხისმგებელი 10 კომპანია დააჯილდოვა. საღამოს კულმინაცია კი გრან-პრის მფლობელის გამოვლენა იყო. ყველაზე პასუხისმგებლიანი სტატუსისთვის 3 კომპანია იბრძოდა. საკმაოდ მაღალი კონკურენციის პირობებში კი კომპანია კრისტალმა გაიმარჯვა. ჩვენს მიზნად დავისახეთ ჩვენი მომხმარებლების ეკონომიკური განვითარება, გარემოს დაცვის შეწყობა, ფინანსური სექტორი არ არის ხოლმე ყოველთვის ასე ვთქვათ პოზიტიურ ფერებში წარმოდგენილ საზოგადოებაში, მაგრამ იმედია ის ნაბიჯი არის პირველი ნაბიჯი, როცა ჩვენ შევძლებთ დავაკისოთ, რომ ფინანსური მომსახურება შეიძლება ძალიან სასარგებლო იყოს საზოგადოებისათვის. კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა ევროკავშირში მომუშავე კომპანიებისთვის უკვე კარგად ნაცნობი სტრატეგიაა. საქართველოში კი ახლა იკიდებს ფეხს, ხშირად სწორედ CSR ხდება ევროპულ ბაზარზე თავის დამკვიდრებისა და მომხმარებლების მოზიდვის საშუალება. ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის პირობებში კი ქართულმა კომპანიებმა კორპორაციული სოციალური პასუხისმგებლობა საკუთარ კონკურენტულ უპირატესობად შესაძლოა წარმატებულად გამოიყენონ.